სტერეო პლუსის ერთ-ერთი დამფუძნებელი დავით ზილფიმიანი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან ჰილარი კლინტონთან შეხვედრას უშედეგოდ ითხოვდა, როგორც ზილფიმიანი აცხადებდა, იგი ამერიკულმა მხარემ შეხვედრის მონაწილეთა სიაში ჩართო, თუმცა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ დასწრებისთვის საჭირო აკრედიტაცია არ მისცა. ზილფიმიანი აპირებს შექმნილი ვითარება ამერიკული მხარის წარმომადგენლებს აცნობოს და სთხოვოს აკრედიტაციის არქონის მიუხედავად შეხვედრაზე მაინც დაუშვან. იგი გერმავს სახელმწიფო მდივანს სტერეო პლუსში შექმნილ ვითარებაზე ესაუბრეს. აი იმ პრობლემატიკაზე რაც მოხდა, იმაზე რომ საქართველოსში დღეს შეიძლება ესეთი რაღაც ხდებოდეს, რომ ვერა დაუკითხავთ სპეციალური რაზმები შედიოდნენ ტელევიზიებში, ამ ტელევიზია ატერორებდნენ იქ ხალხს, ყრიდნენ გარეთ, მეპატრონეს არ ეძლეოდეს საშუალება და უფლება რომ მივიდეს, მიუახლოვდეს თავის ქონებას.